რომელიც გამოძიების მასალებით ჩეჩნეთის პრეზიდენტის შეკვეთით გეგმავდა ჟურნალისტ გიორგი გაბუნიას კვლევობას, რომელმაც ერთი წლის წინ პირდაპირ ეთერში სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს. აღნიშნულ საკითხზე უკვე ვესაუბრე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს, ევროკავშირის უმაღლეს კომისარს საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ჯოზეფ ბორელის და ნატოს გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგს. ეს საკითხი იქნება განხილვის საგანი ხვალინდელ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე. ვაცხადებ, რომ აღნიშნულ ნაბიჯს განვიხილავთ ტერორისტული აქტის მცდელობად საქართველოს მოქალაქის წინააღმდეგ და საქართველოს სახელმწიფოს მიმართ გადადგმულ მტრულ ნაბიჯად, რომელიც ქვეყანაში ვითარების დესტაბილიზაციას ისახავს მიზნად. ჩეჩნეთის პრეზიდენტის რამზან კადიროვის განმეორებითი მუქარის შემდეგ, რაც დიდი ალბათობით ადასტურებს, რომ სწორედ ის არის მკვლელობის დამკვეთი, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ჟურნალისტ გიორგი გაბუნიას სიცოცხლე კვლავ საფრთხეშია. ამიტომაც თხოვნით მიმართავთ საერთაშორისო საზოგადოებას, კერძოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირის შესაბამის ორგანოებს ჩაერთონ გამოძიების პროცესში, რათა მისცენ მას საერთაშორისო ლეგიტიმაცია და აიძულონ რუსეთის ხელისუფლება და შესაბამისი ორგანოები სრულად ითანამშრომლონ ქართულ სამართალდამცავებთან. ამასთანავე გააძლიერონ ზეწოლა მოსკოვზე იმისთვის, რომ გიორგი გაბუნიას უსაფრთხოება მეტად იყოს დაცული. ჩვენ უკიდურესად საგანგაშოდ მივიჩნევთ რუსეთის მხრიდან ლონდონში, ბერლინში, პრაღაში და ახლა უკვე თბილისში თავდასხმებისა თუ მათი მცდელობების სერიას იმ პირების წინააღმდეგ, რომლებიც ვლადიმერ პუტინს უქმნიან დისკომფორტს საკუთარი სიტყვით თუ საქმით. მიგვაჩნია, რომ მსგავსი მცდელობები მოსკოვის მხრიდან დემოკრატიული სამყაროს დღის წესრიგზე ზემოქმედებას და ამ ქვეყნებში ვითარების დესტაბილიზაციას ემსახურება, რასაც აუცილებელია, რომ ერთიანი პასუხი გაეცეს. ასეთი შეიძლება ყოფილიყო პასუხი, რომელსაც საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი გასცემდა ოკუპანტს, რომელმაც მისი მოქალაქის, ჟურნალისტის მკვლელობა განიზრახა. დღეს საქართველოს ხელთ აქვს რამზან კადიროვის ღია მუქარა და ხავს ამ საქმეზე დაკავებული რუსეთის მოქალაქე. ეს საკმარისია საერთაშორისო განგაშის ასატეხად, რუსეთის აგრესიის მიმართ ყურადღების მობილიზებისა და საქართველოს საკითხის დღის წესრიგში წამოწევისთვის. თუმცა ყველაფერი პირიქით ხდება. კადიროვის განცხადებებზე ნამდვილად არ გავაკეთებ კომენტარებს. მე გავაკეთე განცხადება პირველ რიგში, რომ მადლიერი ვარ იმისი, რაც გაკეთდა, იმიტომ რომ ადამიანის და ჟურნალისტის უსაფრთხოება იქნა დაცული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ყველასთვის და იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სტაბილურობა, დანარჩენი კიდევ ერთხელ არის გამოძიების საქმე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი იქნება გამოძიებული სათანადოდ, მაგრამ მე არა მაქვს ცოტა პასუხისგებლობით ვისაუბროთ. მე ვარ ქვეყნის პრეზიდენტი, არა მაქვს არანაირი უფლება რომ დავანაშაულო რომელიმე სხვა ქვეყანა, სანამ ჩვენ არ გვეცოდინება გამოძიების დასკვნით რა მოხდა და როგორ მოხდა. აქ რო არის ძალიან ბევრი საეჭვო კითხვები, ამაში ყველაფერს თავხდებით. არა მაქვს მე უფლება კიდევ ერთხელ და ვერ გამომიტყუებთ ამაში, რომ ვინმეს დავადოთ იქ. ჯანდროულად დაგმეთ გაბუნიას განცხადება პუტინის მისამართი. ეხლა უკვე ეს მე დავგმე, რაც არის ჟურნალისტისთვის, ალბათ ვთვლი მორალურად და ეთიკურად მიუღებელი. ეს არ ნიშნავს, რომ მე რანაირად ვამართლებ დღევანდელ სიტუაციას, რომელიც არის მიუღებელი. არ ვაფასებთ ჯერ კადიროვის მუქარას, მე არა მაქვს უფლება, რომ გავაკეთო დღეს კომენტარი, ველოდები, რომ გამოძიება დასრულდეს. ეს საქართველოს პრეზიდენტის სიტყვებია და კარგად გამოხატავს ხელისუფლების სულისკვეთებას. არ გამოვიწვიოთ ზედმეტი ხმაური, მივჩქმალოთ ის, რისი მიჩქმალვაც შესაძლებელია. სახელმწიფო უწყებები და მაღალი თანამდებობის პირები განცხადებებში სიტყვა რუსეთის ხსენებასაც ერიდებიან. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კრემლი კმაყოფილი დარჩება. ისევე როგორც გასულ ზაფხულს, მაშინ ხელისუფლების წარმომადგენლებმა ახლანდელისგან განსხვავებით მყისიერად დაგმეს გიორგი გაბუნიას მონოლოგი. მეტიც, შარშან საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო ორგანიზაციებს ჟურნალისტის საქციელის დაგმობა მოსთხოვა. ამ თხოვნას მაშინ არავინ გამოხმაურებია, სამაგიეროდ ის უნისონში იყო რუსეთის საგარეო უწყობის მოთხოვნასთან. ამ უკანასკნელმა საერთაშორისო და ჟურნალისტურ საზოგადოებებს ადეკვატური რეაგირება მოსთხოვა. რა პოლიტიკურ ფასს ადევს ქართული ოცნება რუსეთის მტრულ ქმედებებს საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ?
ბოლო წლებში ვლადიმერ პუტინის რეჟიმის არაერთ ოპონენტს გაუსწორდნენ მსოფლიოს სხვადასხვა ნაწილში. რუსეთს პოლიტიკური ფასის გადახდა თითქმის ყველა შემთხვევაში მოუწია. საქართველოს საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი ღერძი კი რუსეთის დანაშაულებზე თვალის დახუჭვაა, მათ შორის საკუთარი მოსახლეობის უსაფრთხოებისა და სიცოცხლის ხარჯზე. თვალის დახუჭვასა და ქართული ოცნების დამოკიდებულების არსს რუსეთის ღიად დამპყრობლური პოლიტიკის მიმართ კარგად აჩვენებს ბიძინა ივანიშვილის 2013 წლის ციტატა. მაშინ მან თქვა: მე არ მგონია და ვერ ვიჯერებ, რომ რუსეთის სტრატეგია არის მეზობელი ქვეყნების ტერიტორიების დაპყრობა და ოკუპაცია. მე ამის არ მჯერა. გიორგი გაბუნიას საქმეზე საქართველოს ხელისუფლების რეაქციაც დღეს ამ ხაზის გაგრძელებაა. მათი რეაქცია რუსეთის ინტერესებს ემსახურება. პუტინის რეჟიმის მოწინააღმდეგე ჟურნალისტის წინააღმდეგ ოპერაცია და მუქარა ცხადია პირველი შემთხვევა არაა საქართველოს ისტორიაში. რუსეთი მაღალი პოლიტიკური ტემპერატურის პირობებში საქართველოში დესტაბილიზაციას სხვა დროსაც ცდილობდა. თავისი რეაქციით და რიტორიკით დესტაბილიზაციას ხელს უწყობს სწორედ ქართული ოცნება, როდესაც არსებულ ვითარებას ვიწრო პოლიტიკური მიზნების მისაღწევად და ქვეყნის შიგნით პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ იყენებს. ისინი თანაბრად და ხშირად უფრო მეტი ენთუზიაზმით იშვერენ ხელს შიდა ოპონენტების წინააღმდეგ და ადანაშაულებენ დესტაბილიზაციის მცდელობაში. უარს ამბობენ პოლიტიკურ დიალოგზე განსხვავებული პოზიციის ჯგუფებთან და ქმნიან მტრისხატს. ასეთი ანტიდემოკრატიული ქმედებები კი ბუნებრივია სწორედაც, რომ რუსეთის ხელისუფლების ინტერესებშია. ძალიან მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის და ზოგადად ხელისუფლების დროული რეაგირება და ჩვენ ვიცით, რომ ასეთ შესაძლო განვითარებას, მოვლენების ასეთ შესაძლო განვითარებას შეიძლება მოყოლოდა ბევრად უფრო მძიმე შედეგები, რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის ბუნებრივი მცდელობა, კიდევ ერთი მცდელობა დესტაბილიზაციის, რაც ბუნებრივია ხელს აძლევს კონკრეტულ სუბიექტებს, მაგრამ ხელისუფლება აქ არის იმისთვის, რომ ასეთი სცენარები აირიდეს თავიდან. შეუიარაღებელი თვალით იკვეთება გარკვეული ტენდენციები რევოლუციური სცენარების და შეუიარაღებელი თვალით ასევე იკვეთება ისიც, რომ გარკვეული დესტრუქციული ჯგუფები, პოლიტიკური ჯგუფები საკუთარი მიზნებისთვის როგორც ჩანს რაღაცას გეგმავდნენ, დადგინდეს ვის რა კავშირი ქონდა, რა იგეგმებოდა რეალურად, რასთან მიმართებაში, რა სცენარით. საქართველოს ხელისუფლების მაამებლურ პოლიტიკას რუსეთის მიმართ მოსახლეობა რომ არ იწონებს ეს გზავნილი ქართულმა ოცნებამ შარშან მიიღო. 20 ივნისიდან 1 წლის თავზე გიორგი გაბუნიას წინააღმდეგ ოპერაციას და მასზე ხელისუფლების თავდახრილ რეაქციას იმაზე მეტი პოლიტიკური ფასი შეიძლება ჰქონდეს ქვეყნის შიგნით, ვიდრე ქართულ ოცნებას არ მოუდგენია. მათი ხედვით გაბრილოვის ვიზიტსაც ურეაქციოდ უნდა ჩაევა. როგორც ჩანს, ოცნებამ 20 ივნისის გაკვეთილიდან დასკვნა ვერ გამოიტანა. სამშვიდობისა, მე ჟურნალისტი გიორგი თარგამაძე ვარ. ჩემი საქმეა მიგანიშნოთ, რაზე ვიფიქროთ. ჩემი საქმე არაა გითხრათ, რა უნდა იფიქროთ. ეს არის პოლიტიკური ოპონენტების სიძულვილით გამოწვეული სიბრმავე თუ პუტინისა და კადიროვის ნაირების ისტერიული შიში. ხელისუფლება, რომელიც ჩრდილოეთიდან ღია მუქარების მიუხედავად რუსეთი ხსენებას ვერ ბედავს. დიდი ენთუზიაზმით ცდილობს ბრალდების ისრის ოპოზიციისკენ გადატანას. ისტორიული პარალელები და პრეცედენტები, რომელიც აუცილებლად უნდა გავიხსენოთ და გავითვალისწინოთ. შეფაფსებებსა და ანალიზში დაგვეხმარებიან პოლიტიკოსები დავით ზურაბიშვილი და გიგაბოკერია, შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ყოფილი უფროსი შოთა უტიაშვილი, ასევე ანალიტიკოსები ნოდარ ხარშილაძე და თორნიკე შარაშენიძე. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა დავით ზურაბიშვილმა დღეს ხელისუფლების რეაქციას გიორგი გაბუნიას საქმესთან დაკავშირებით უზნეო და ამორალური უწოდა. სწორედ ბატონი დავითია ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი და მას მინდა ვკითხო, რით იყო მისი ასეთი მწვავე რეაქცია განპირობებული. როგორ უნდა მოქცეულიყო ხელისუფლება? მოგესალმებით, ხელისუფლება როგორ უნდა მოქცეულიყო თქვენ შესავალ სიტყვაში და ასე ვთქვათ ამ მოდელირებულ განცხადებაში, ხელისუფლების მოდელირებულ განცხადებაში ძალიან სწორად და ზუსტად მიანიშნეთ. აი ესეთი უნდა ყოფილიყო მეტნაკლებად თავმოყარე ხელისუფლების რეაქცია მაინც. თუნდაც აი ოდნავი თავმოყარეობა რო კონდეს ხელისუფლებას სახელმწიფოებრიობის გაგება, რაღაცნაირად შეუძლებელია რაღაც ეს ამ ფაქტის თაობაზე პოლიტიკური პროტესტი რაღაც ფორმით მაინც რუსეთის
მიმართ არ გამოეთქვა. ამის ნაცვლად, ჯერ ერთი უბედურებაა, რომ უკვე პუტინი არ გავაღიზიანოთ კი არა, კადიროვი არ გავაღიზიანოთ, ამის ამ დონეზეა დაშვებული უკვე, ხო? ხელისუფლება და ახსენ ლაპარაკობს პრეზიდენტიდან დაწყებული დეპუტატებით. ამის გარდა კიდევ არის პირდაპირ ხელის გაშვერა პოლიტიკურ ოპონენტებზე შიგნით იმ პოლიტიკური ძალის მიმართ, რომლის ხარდამჭერადაც მოიაზრება ის ჟურნალისტი, ვიზედაც აპირებდნენ რაღაც თავდასხმას და მკვლელობას. უბრალოდ აბსურდიც არ ქვია, ფანტასმაგორიულ რაღაც სიგიჟეში ვართ ახლა და რა თქმა უნდა ასეთ რაღაცას, როდესაც თვალის დაუხამხამებლად ახლა გერ ბატონი ოხანაშვილი გამოგზავნა, გერ ბატონი კობახიძე აჩვენეთ, კიდე სხვებმაც ილაპარაკეს, სახელმწიფო ექსპერტებმაც წოდებულმა, ამას ახლა რა ქვია, ამორალიზმი ქვია, რა თქმა უნდა და უზნეობა ქვია პირდაპირ, იმიტომ რომ ეს ყველანაირ მორალურ ზღვარს ცდება, როდესაც შენ პუტინის, კადიროვის და სხვა ესე ქვეყნის მტრების ინტერესებს მათ წინაშე რიდს, კრძალვას, შიშ თუ რაც გინდათ ის დაარქვით, გნებად პოლიტიკური კათოლას აყენებ უფრო წინ, ვიდრე შენი ქვეყნის მოქალაქეს, შენი ქვეყნის ქვეშევრდომის ხელისუფლება ხარ. ბოლოს და ბოლოს და სახელმწიფოს განასახიერებ, ხო? თუნდაც შენი პოლიტიკური ოპონენტის სიცოცხლეს. ეხლა ამაზე უარესი რა უნდა ქნა, მაგრამ აქ რაშია იცით საქმე, ბატონო გიორგი, ჩვენი პრობლემა რა არის ახლა? ჩვენ თითქოს ვжелობთ მაინც ხანდახან ისე, თითქოს რაღაცა ვжелობდეთ მართლა სახელმწიფო სტრუქტურაზე, ვიღაც მინისტრზე, ვიღაც დეპუტატზე. რეალურად ჩვენ რა სურათი გვაქვს? რეალურად ჩვენ გვაქვს სურათი, როგორც აღნიშნა ხელისუფლების ერთ-ერთმა ასეთმა ტოპ მრჩეველმა ბატონმა შარაშენიძემ თავის ისტორიულ სიტყვაში, ყველგან არის და ყველაფერში არის ბიძინა. და ამ შემთხვევაში ჩვენ გველაპარაკება ბიძინა ივნიშვილი. ეს ქვეყანა იმართება, ამ ქვეყანაში ეს მესიჯ ბოქსი ეგრეთ წოდებული, ანუ გზავნილი საზოგადოებასთან როგორი ლაპარაკონ მინისტრებმა, დეპუტატებმა, პრეზიდენტმა როგორი ლაპარაკოს, რომელიც არაფერი არ ეხება, როცა რაღაც რუსეთთანაა საქმე დაკავშირებული, მას ისახის პრეზიდენტი ვარ, არაფერი მე არ მეხება, პრეზიდენტი ვარ არ ვიცი. ამ კუთხით მე მინდა ტელემაყურებელსაც შევახსენო ჯერ კიდევ 26 მაისს თავად პრეზიდენტის მიერ პირდაპირ მინიშნებები პოლიტიკური ოპოზიციის მისამართით ქვეყანაში პოლიტიკური დესტაბილიზაციის შემოტანის კუთხით და ასე შემდეგ. მას ისევე დარწმუნებული ვარ, რომ მომენტალურად შეუძლია თავისი ესე ვთქვათ კონსტიტუციური უფლებამოსილებების ინტერპრეტირება მოახდინოს იმ მომენტის გათვალისწინებით, როგორც მას ჭირდება. იმ სიტუაციაში თუ რომ მას შეუძლია რომ პოლიტიკური ოპონენტების იდენტიფიცირებაც მოახდინოს და გარკვეული ბრალი წაუყენოს პირდაპირ თუ ირიბად და ამ შემთხვევაში მისი პირდაპირ კონსტიტუციური მოვალეობა არის პოლიტიკური კუთვნილებისა და აფილიაციის მიუხედავად დაიცვას ამ ქვეყნის ყველა მოქალაქის უფლება მით უმეტეს სიცოცხლეზე, რომლის დაკარგვის საფრთხის წინაშეც ფაქტია რომ აშკარად ვიდექით საქართველოში. რა თქმა უნდა აღვნიშნოთ რომ აქ უნდა გავყოთ სწორედ ეს ორი მომენტი, ერთი უშუალოდ სამართლებრივი ოპერატიული, როდესაც სამართალდაცვმა სტრუქტურებმა შეასრულეს თავის საქმე და დააკავეს ეს ადამიანი, რაც თავისთავად კარგია და სწორია და მისასალმებელი ამბავია, ანუ დააკავეს ადამიანი, მაგრამ როდესაც ეს ამბავი თქვენ ტელევიზიის მეშვეობით სხვადასხვა გავიდა და ცნობილი გახდა პირველად და ამას მოყვა განცხადება, ჯერ მოყვა თვითონ სუსის განცხადება, რომელსაც ეს პრინციპში დაადასტურა. მერე დაიწყო ეს პოლიტიკური თამაშები, იმიტომ რომ აქ მერე წამოვიდა ეგრეთ წოდებული მესიჯ ბოქსი. დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად ქვეყნის პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს ისევე მისდის რაღაცა მობილურზე ის მესიჯი რა უნდა თქვას. როგორც მისდის ნებისმიერ დეპუტატს, იმიტომ რომ ეს პრეზიდენტი ვარო კი იძახის, მაგრამ ის პრეზიდენტად მუშაობს რეალურად, მას რა ილაპარაკოს და რა განუსაზღვრავს სხვა. და აქ არის მთელი პრობლემა, რომ ერთი კაცის შიშებზე, რაღაცა სიზმრებზე თუ რაღაც წარმოდგენებზე და მის არაკვალიფიციურ ხედვებზე პოლიტიკის მიმართ არის ყველაფერი დამოკიდებული. ყველა ეს ადამიანი, ვინც ლაპარაკობს, ის არ ელაპარაკება ხალხს, არ ელაპარაკება საზოგადოებას, ყველა ისინი ადასტურებენ თავის ლოიალობას ბიძინა ივნიშვილის მიმართ, მის ერთგულებას, იმიტომ რომ ბიძინა ივნიშვილმა გასცა ახლა ბრძანება, რომ ეს უნდა შეეტენოს, უხეშად რო ვთქვა, ნაციონალურ მოძრაობას ეს ამბავი, უნდა დაბრალდეს მათ. როგორ დაბრალდეს, რანაირად იდეხოს თავი ახლა იქ კობახიძემ, იდეხოს თავი ზურაბიშვილმა, ესე იგი გვარს არ დავასახელებ მეთქი ვამბობ ყოველთვის ამ პრეზიდენტზე, მაგრამ ეს შეტენის ცდელობა ჩავთვალოთ რომ რაღაც შიგა პოლიტიკური ამოცანების მიღწევის ცდელობა. ეს რომ იქნეს მიღწეული, ამას ჭირდება საზოგადოების რაღაც ნაწილის მზაობა საიმისოთ, რომ ესეთი უხეში და მართლა ძალიან ხისტი მეთოდით არსებული რეალობის ინტერპრეტაცია მათთვის მისაღები გახდეს.
მოდით აი საზოგადოების კუთხითაც შევხედავთ, იმიტომ რომ ამ ხრივაც არსებობს პრეტენზიები, როდესაც ხელისუფლება მართლაც ასე უხეშად ახდენს საზოგადოებრივ აზრზე ზემოქმედებას, საზოგადოება როგორ რეაგირებს მათ ამ მიმართებაში ხელისუფლების ასეთ დამოკიდებულებას? საზოგადოების რეაქციასაც შეეხება აქ ალბათ ესე სწორად იყოფა. მეტნაკლებად ხელისუფლების ოპონენტები ვინც არის ბუნებრივია ისინი აღშფოთებულები არიან და ხელისუფლების გაბრაზებულები, მეტნაკლებად ნორმალურად ვინც აზროვნებს დარწმუნებული ვარ და მეტნაკლებად ვისაც შეუძლია ოდნავ მაინც სახელმწიფოსა და ქვეყნის ინტერესებით დააყენოს რაღაცა თავის პირად პოლიტიკურ პრეფერენციაზე და სიმპათია ანტიპათიაზე მაღლა, აქ შეუძლებელია ორი აზრი იყოს. ეს რუსეთის გაკეთებულია და ხელისუფლება იქცევა სამარცხვინოდ. აქ სხვა აზრი არ შეიძლება. მაგრამ არის და ჩემდა ძალიან სამწუხაროდ, არც თუ ისე ცოტა კატეგორია, რომელიც ამას არ მალავენ ახლა ეს Facebook-სა და სოციალურ ქსელებში, ეს ხელისუფლების ხარდამჭერთა კატეგორია, რომელიც ლამის წუხილს გამოთქვამენ იმაზე, რომ იმ პატიოსანმა ტერორისტმა თუ კილერმა ვერ მიიყვანა საქმე ბოლომდე. ეს დაიჭირა აფსუსმა მანამდე, სანამ ის თავის საქმეს გააკეთებდა. ერთმა ადამიანმა ხა მე ჩემი თვალით წავიკითხე. პირდაპირ დაწერათ იმის დასრულდა თვითონ მოეკლათო კაცო სხვასაც არ აცლიან. ეხლა ამას ადამიანი დაწერს, მე არ ვიცი რა ზნეობრივი, რა მორალური დეგრადაციის საფეხურზე უნდა იდგე. და ვიღაცები ამას მე მშვიდად ელაპარაკები, ხა მე რომ მკითხო, რაც გაბუნიან პუტინზე თქო, დაახლოებით იმაზე ნაკლებს არ იმსახურებს ასეთი ხალხი, იმაზე ნაკლები ლექსიკას მათთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს უკვე ადამიანობის ზღვარს მიღმა გადის და ეს ყველაფერი არის სწორედ იმ სიძულვილის თესვის შედეგი, რასაც ეს ხელისუფლება სამწუხაროდ 8 წელია მიზანმიმართულად ეწევა. სიძულვილის, ზიზღის და რაღაცნაირად აი ყველაფერს რომ უარგებ, აი ესეთი რაღაც პანაცეა როა, რაღაც ლეგენდარული წამალი რო რაღაცას აი ყველაფერს რო შველის, აი ისინი ფიქრობენ რომ ეს ყველაფერი უნდა შეეტენოს ნაცმოძრაობას, ყველაფერი უნდა დაბრალდეს ნაცებს და მუდმივად აღვივებენ ამ სიძულვილს და ეს უკვალოდ არ მიდის სამწუხაროდ და საზოგადოება ხდება ტრამვირებული ამის გამო უფრო და უფრო. დიდი მადლობა ბატონ დავით დაგემშვიდობებით და ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარი ასევე პოლიტიკოსი ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგა ბოკერია გახლავთ. გიგა საღამომშვიდობისა. პირველივე კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, უკავშირდება ჩვენი ხელისუფლების ტონს ამ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ გვყავს ხელისუფლებაში ადამიანები, რომლებმაც თავიანთი პოლიტიკური რეპუტაცია, როგორც პოლიტიკური ფიგურებისა, იმიტომ რომ მანამდე როგორც პოლიტიკოსები უბრალოდ არც არსებობდნენ, შეიქმნეს ესეთი ხისტი პოლიტიკური ლიდერების კატეგორიაში. იქნებოდა ეს პანკიში მოქცევა, იქნებოდა ეს თუნდაც 20 ივნისს მშვიდობიან მომიტინგეებთან, მათ უმეტესობასთან აბსოლუტურად ხისტი, მკაცრი და გადამეტებული არაპროპორციული ძალის გამოყენებით, რომ და ამ პოზიციას დღემდე იცავენ ყოველგვარი ესე თქვათ მონანიების გარეშე და ეს ადამიანები დღეს ვხედავთ, რომ სიტყვა რუსეთს ზოგად კონტექსტშიც კი ვერ ახსენებენ, როდესაც საქართველოში ჩვენი ქვეყნის მოქალაქის და ამ შემთხვევაში პროფესიით ჟურნალისტის ფიზიკური ლიკვიდაციის მტკიცებულებები არსებობს. ჩემი კითხვა უკავშირდება შემდეგს. როგორ ფიქრობთ, ჩვენს ტელეკომპანიას ეს ამბავი რომ არ გაეგო და გამოეტანა კონფიდენციალურ წყაროზე დაყრდნობით და შემდეგ ამას არ მოყოლოდა ოფიციალურად აღიარება მსგავსი ფაქტის არსებობის სუსის მხრიდან. საქართველოს ხელისუფლება როგორ იმოქმედებდა და სანამდე გაწელავდა ამ პროცესს, ისე რომ საზოგადოება არ იქნებოდა ინფორმირებული დაკავებული ადამიანის რეალური ზრახვების შესახებ. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. მცირე დაზუსტება ჩემი პოზიციის ჩემი პოზიციით როგორც ვხედავ ამას, თქვენ ბრძანეთ რომ ხისტი მოქმედებებიო და პანკისის გახარიას ოპერაცია გაიხსენეს. ხისტი კი არა, ბრიყული და უპასუხისმგებლო ქვია მაგას. იქ დაწვეს პოლიციის მანქანები, ჯერ პოლიცია შეიყვანეს რომ არ იფიქრეს, მერე დაუწვეს მანქანები და ანუ ძალა აჩვენეს და ამ ძალის გამოჩენის გამო უკან დაიხიეს. ანუ ყველაზე ცუდი რამე მოხდა, უსამართლო და უძალო გამოჩნდა სახელმწიფო, ხო? და მე ჩავიდა გახარია და ორი ძმური ხალხის რაც მეგობრობაზე ლაპარაკობ და როცა პანკისელები ჩვენი ისეთივე მოქალაქეები არიან როგორც მე და თქვენ. ანუ ყველაფერში უპასუხისმგებლობა. ამიტომ სიხისტეს არ ვიხმარდე. სიხისტე უფრო წინა ხელისუფლებას, ანუ იმ გუნდს რომელიც ნაწილის ვიყავი, იმის მიმართ ლეგიტიმური პრეტენზია იყო. აქ ჩვენ გვაქვს უპასუხისმგებლობასთან, მავნებლობასთან და ქვეყნის საწინააღმდეგოდ მოქმედებასთან საქმე როგორც წესი. და რაც შეეხება თქვენ კითხვას. ლეგიტიმურია ეს კითხვა
რა თქმა უნდა, ხა რაც არ მოხდა იმაზე ზუსტად როგორ უნდა ვთქვა, მტკიცებით ფორმაში რამე, მაგრამ რეაქციით თუ იმჟელებთ, რომელსაც ვხედავთ 2 დღეა და რომელიც არის კატასტროფული ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის, მაშინ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ალბათ ყველაფერს გააკეთებდნენ, რომ ეს ინფორმაცია საერთოდ არ გამხდარიყო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი. რაც არის ძალიან ცუდი რამე, იმიტომ რომ ეს თუ დროებით ხდება, ხო, რაღაც ინფორმაციის არ გამჟღავნება, ამის გაგება შეიძლება. თუმცა ხა სადაც ფორმულამ ტელეპატივისცემით თქვენი არხის მიმართ და ჟურნალისტებმა გაიგეს, ესე იგი თუ რამე ისეთი იყო დასამალი იყო, ვერავის ვერ უნდა გაეგო. ხო? თუ კი რაღაცა გამოძიების ინტერესი ქონათ. მაგრამ კიდევ უფრო მძიმე არის ის ამბავი, რაც ნახეთ შემდეგ, რომ ამ ამბის გამომზეურების და გახმაურების თანავე დაიწყო კამპანია არა პუტინის რუსეთის წინააღმდეგ, რაზეც გვაქვს ზედაპირზე ყოფი მტკიცებულებები, ხო? პირდაპირი მუქარა, მათი ქმედებების სხვაგან ტერაქტები, ანუ ლეგიტიმური იყო, რომ ეჭვი გამოეთქვა ხელისუფლებას და ეთქვა, რომ ვიძიებთ და თუ დადასტურდა, მოვთხოვთ პასუხს საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენ მტრულ სახელმწიფოს. ეხლა ეს რო ეთქვა ნორმალურია. მაგრამ თქვათ მაგ საკითხის მინდა, რომ ეჭვის უპირატესობა მივცე, რომ აი თქვათ გამოძიების დამთავრებამდე არ უნდათ ამის თქმა. კი ბატონო. და შიდა ოპონენტებისკენ თითის გაშვერა. და ოპოზიციისთვის დაბრალება ზოგჯერ პირდაპირ ზოგჯერ ირიბად ამისი რანაირად მართლდება, როგორ ეხმარება ქვეყნის ინტერესებს, რანაირად. ჩვენ ხო აქ საუბრობთ იმაზე, რომ საერთაშორისო რეაქცია თუ არ იქნა, ეს ზრდის რისკებს ჩვენი მოქალაქეებისთვის მომავალში. აი როგორც გოგა ოთხოზორიაზე არაფერი რო არ გააკეთეს რეალურად, ხო? ამან გაზარდა რისკები გაბუნიასთვის, შემდგომში ეს იდენტური შემთხვევები არ არის. გაბუნია ცოცხალია და მისი დაცვა არის ვალდებულება ნებისმიერი ხელისუფლების. არო იდენტური ვითარება არ არის. გაზარდა რისკები სხვა ჩვენი მოქალაქეებისთვისაც, მათ შორის ჩეჩენი ეროვნების საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც თავდასხმა მოეწყო ქალაქის ცენტრში ფაქტობრივად და მის გამოსაძიებლად საქართველოს ხელისუფლებას არაფერი გაუკეთებია. და მას შემდეგაც კი, როდესაც გერმანიის ხელისუფლებამ და ბერლინში მოკლეს კანცლერმა პირდაპირ ბრალდებები წაუყენა და ამის გამო დიპლომატიური სკანდალიც იყო და ეს ადამიანი დაპატიმრებულია, ამაზე რეაქციაც კი არ გვიხილავ ჩვენ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ამაშია საქმე და ჩვენ გვესმის პროპაგანდისტული პასუხები დღეს უკვე, როცა უკვე წნეხის ქვეშ მოექცეთ, ჩვენ არ ავყვებით ოპოზიციას, ჩვენი ბრიფინგი ევროპული საქართველოს იგულისხმობდა პირველ რიგში, არ შევყვებით ამ თამაში, ეს ძალიან ფაქიზის საკითხია. რა თამაშია ლაპარაკი? გულის მოფხანა კი არ არის თვითმიზანი, რომ გალანძღო ოკუპანტი, ხო? ჯერთ ეგეთ ჩვენი უფლება, სიტყვის თავისუფლება, მაგრამ ეგ არ არის მიზანი. მიზანი არის, რომ თუ პოლიტიკურ ფასს მაინც არ დაუჯენ მტრულ სახელმწიფოს ასეთი ტერორისტული აქტის ცელობისთვის, თუ ეს დასტურდება, ეს ზრდის რისკებს მომავალში. გოგა ოთხოზორიაზე, გიგა ოთხოზორიაზე მაგას რო ვიძახით ჩვენ. რომ აქ იმაზე კი ელაპარაკი, ის ადამიანი მოკლეს ტრაგიკულად, ხო? ანუ იმის შურიზიება კი არ არის ამოცანა, თუმცა ზოგჯერ შურიზიებაც ლეგიტიმური ამბავია, რომ თუ კანონის ფარგლებში არის ეს ყველაფერი. აქ პირველ რიგში ლაპარაკია იმაზე, რომ ყველა მომდევნო შემთხვევისთვის გჭირდება, რომ მტრულმა სახელმწიფომ იცოდეს, რომ ამას აქვს ფასი. ან პირდაპირი ფასი, რომ დაიჯებიან ისინი, ან მინიმუმ დისკომფორტი, სერიოზული წნეხი. და ამასაც თუ არ აკეთებ და პირიქით მტრისთვის სასარგებლო პროპაგანდას ეწევი, რომ ეს რაღაცა შენი შიდა პოლიტიკური ოპოზიციის მიერ მოწყობილი ტერაქტია, ამაზე მეტი საჩუქარი რა უნდა იყოს მტრისთვის და ამაზე მეტი წახალისება, რომ ხვალაც სადოს ასტრამის გაკეთება. ან რატო გამოძიების დამთავრება და მაშინ რატო შეიძლება რომ იშვერდე ხელს ოპოზიციისკენ? ჩვენ გივით თარგამაძის ტერაქტი გვახსოვს, იქაც ასე მოიქცნენ. ამდენი წელი გავიდა, არაფერი გამოძიებული არ არის, იქაც ეგრევე დაადეს ხელი ოპონენტებს, ჩვენ დაგვადეს მასში ხელი და პირი რომელიც დააკავეს როგორც თანამონაწილე მტკიცებულებებით, პირობითით გამოუშვეს. ხო? ტერაქტის თანამონაწილე. მოკლედ ის რეაქცია, რასაც დღემდე ჩვენ ვხედავთ, არის ჩვენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო და არის წამახალისებელი შემდგომში მტრული სახელმწიფოს მიერ ასეთი ოპერაციების დაგეგმვისა. ის რომ ეს ადამიანი დააკავეს, როგორც ირკვევა ჩვენი მეგობარი ქვეყნის უკრაინის სპეცსამსახურების დახმარებით, ეგ კარგია. ალბათ ეს იყო კიდეც ერთ-ერთი საკმაო მიზეზი, რის გამოც ამ შინაარსის დაფარვის საშუალება არც ჰქონდა საქართველოს სამართალდამცავ ორგანოებს, ხო? იმიტომ რომ გარედან სხვა ქვეყნის მეგობარი სპეცსამსახურების შარევას ჰქონდა ადგილი და იმიტომ და აი ამასთან დაკავშირებით რაც მინდა რომ ვკითხოთ, თქვენ საპარლამენტო ოპოზიციას წარმოადგენთ, ამასთანავე გასაგებია რომ პოლიტიკური ოპონირების ფარგლებში ძალიან მკვეთრ წინააღმდეგობაში ხართ ხელისუფლებასთან, მაგრამ განსაკუთრებით იმის ფონზე, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, როდესაც აშკარად არის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან თავად ამ საქმესთან მიმართებაშიც კი ისრის ოპოზიციისკენ გადასატანად და შიდა პოლიტიკური ქულების მოსაპოვებლად, არ ვიცი საზოგადოების რა ნაწილში, მაგრამ მაინც პარლამენტის საზედამხედველო როლი შეიძლება იყოს მართლაც გამსაზღვრელი, ხო? დადგება თუ არა საკითხი საპარლამენტო ზედამხედველობის
ელემენტი შემოსატანთ. მესმის რომ სანამ გამოძიება მოდის ამ კუთხით საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნა ალბათ შეუძლებელი იქნება, მაგრამ არსებობს ნდობის ჯგუფი პარლამენტში, რომლის წარმომადგენელს ოპოზიციის მხრიდან შეუძლია კონდეს გარკვეული წვდომა გამოძიების მასალებზე და ასე შემდეგ. ესეც შეიძლება იყოს ერთ-ერთი გზა, რომელიც შეიძლება ოპოზიციამ შეთავაზოს ხელისუფლებას. ევროპული საქართველოს ჩვენ ყველა ვითარებაში ყველა ინსტრუმენტის გამოყენების მომხრე ვართ და ამ ინსტრუმენტებსაც გამოვიყენებთ მიუხედავად იმისა, რომ არა გვაქვს საფუძველი ოპტიმიზმის, რომ შევაცვლიანებთ ზნეს ამ ხელისუფლებას, რომელსაც მე ვფიქრობ, იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, სულ რამოდენიმე თვე დარჩა და ამის შემდეგ უნდა მშვიდობიანად გადავირჩიოთ და მოვიყვანოთ ხელისუფლება, რომელიც ამ ქვეყნის ინტერესებს დაიცავს ეფექტურად, მოვიყვანოთ ამ ომჩოლებმა, არა ჩემმა პარტიამ, მხოლოდ ყველამ ერთად. მიუხედავად ამისა, ლეგიტიმურია ყველაფერი, რასაც კანონის ფარგლებში გააკეთებ, ასეთი მავნებელი ხელისუფლების პირობებში, რომ მინიმუმ ნაკლები ზიანი მიაყენებინო ქვეყნისთვის და სადაც შეგიძლია გადაადგინონ ნაბიჯი. ასე მოვიქეცით ჩვენ მაგალითად სარალიძის კომისიაზე, ზოგიერთი რადიკალი ოპოზიციონერი გვაკრიტიკებდა ამას რატო შევვითო, აბსოლუტურად ბრიყულად ჩემი აზრით, მაგრამ რა თქმა უნდა, აქაც აზრი აქვს ყველა ინსტრუმენტის გამოყენებას, სადაც შანსი გვაქვს, იქ თუნდაც ასეთ ხელისუფლებას სწორი ნაბიჯი გადაადგინონ, ან ნაკლებად არასწორი ნაბიჯი. რაც შეეხება ტაქტიკას, რომ თქვენ ამდენ საზოგადოების ნაწილი დაიჯერებსო. აქ დაჯერებაზეც არ აქვს, მე მგონი გათვლილია ეს. ეს არის სწორედაც სხვა შორის პუტინის რუსული პროპაგანდის მეთოდი და არა მარტო ისტორიას ახსოვს სხვა მაგალითებიც, მოდის აბსურდის, ბოდვის და ცილისწავების და ტალახის ნიაღვარი. და ამ ნიაღვარის აი სიმძლავრით უნდა წალეკონ, რომ აბსოლუტურად არანორმალური ვითარება იყოს ქვეყანაში. რომ არაფერი არ იყოს სიმართლე და არაფერი ტყვილი, ყველა გასრულია, ყველა ცუდია. აი ეს არის რასაც შვებია, რა ხსხანაერთ ესეთი ბოდვა ვერ აიხსნება, ხო? რომ უკვე გაიშვილეს გამოძიება საერთოდ არც არ არის სუსიძახის გვაცალეთო და ამ დროს სპიკერები ივანიშვილის უმაღლეს თანამდებობის პირი ესეთ განცხადებებს აკეთებენ. და მინდა გამოვყო დღეს პრეზიდენტ ზურაბიშვილის მეორე სამარცხინო, კიდევ უფრო სამარცხინო განცხადება. სადაც მან თქვა, სრული უაზრობა, რომ მე ვერ ვირეაგირებ ვერაფერზე, მე ამ ქვეყნის პრეზიდენტი ვარო და გამოძიება არ დამთავრებულო და კადიროვის განცხადებაზე ვერ ვირეაგირებო. რა შეშე გამოძიება? ამ ტიპის განცხადებები პირდაპირ მუქარა შენი ქვეყნის მოქალაქეზე, ამ შემთხვევაში ჟურნალისტზე. არ აქვს მნიშვნელობა რა თქვა მან ამის გამო. მით უმეტეს რომ კადიროვი არ არის რუსეთის ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, ის არის სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი. რუსეთში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურა შეიძლება ითქვას პუტინის ვერტიკალში. ჩართული არის კვლელობებში. მტკიცებულებები არსებობს საერთაშორისო გამოძიების, რომ ის არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელთაც ხდება საზარელი მკვლელობები. ანუ მეტის საფუძველია, რატო შეიძლება კომენტარი მოგერიდოს ამისი? ისაა რომ პოლიტიკაზე მაღლა მდგომი პრეზიდენტი ვარ და შიდა ამბებში ლანძღოს არ არიდება და ამ შემთხვევაში მოერიდა კომენტარს ამაზე. ეს არის უმძიმეს სურათი, რაც ვნახეთ და ვიმეორებ ევროპულ საქართველოს ჩვენ გუნდს. არც ერთხელ არანაირი შეთქმულების თეორია არ დაგვიწყია ზოგიერთი ოპონენტებით ხელისუფლების. რო იცი რა, აქ რას აპირებდნენ ხელისუფლება ხო არ იყო ჩართული. ისიც კი არ გვიტყვი ამ რეაქციამდე, რაც თქვენ გაგიჩნდათ ლეგიტიმური კითხვა, ხო? ხო არ დამალავდნენ. არა, სუსმა დააკავა, ეს არის კარგი, მაგრამ მე რა შვები? თუ ამას აკეთებენ, რომ ტერს ეხმარები პროპაგანდისტულად, რომ მას კი არ ქონდეს პრობლემა, ითქვას, რომ ნახეთ საქართველოში რა ხდება, ოპოზიცია ატყობს ტერაქტებსო, ხო, აი რის საფუძველიც მიცეს. ეს ადასტურებს იმას, რომ შენ თანამონაწილე ხარ ამ კლიმატის შექმნის. ეს არის ჩვენი პრობლემა და ეს პრობლემა უნდა გადავწყვეტოთ მშვიდობიანი არჩევნებით. კარგი, დიდი მადლობა დაგემშვიდობებით და სტუდიაში გადმოვდივართ, კარგად ბრძანდებოდეთ. მინდა ტელემაყურებელს წარუდგინოთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი სტუმრები. ანალიზისთვის ჩვენ დაგვჭირდება გარკვეული ისტორიული პრეცედენტების შეხსენება და გახსენება ერთმანეთისთვის. ამაში დაგვეხმარებიან ის ადამიანები, რომლებიც ახლა სტუდიაში არიან და ასევე ჩაგვერთვებიან. მათ შორის პირველ რიგში გურჯაანიდან გვერთვება ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი შოთა უტიაშვილი, რომელთან ერთადაც ყოფილი უფროსი, რომელთან ერთადაც გავიხსენებთ ძალიან მნიშვნელოვან პრეცედენტებს ამ მხრივ. თორნიკე შარაშენიძე, ნოდარ ხარშილაძე, მეცნიერები, პროფესორები, ანალიტიკოსები, ასე მოკლედ ვთქვათ, ექსპერტებსაც თუ გნებავთ გიწოდებთ, მაგრამ კარგი თავშევიკავებ ამ ეტაპზე. დაუბრუნდეთ სერიოზულად ამ საქმეს და მოდით სტუდიაში დავსვა პირველ რიგში შეკითხვას და შოთაც შემოგვიერთდება ამის შემდეგ. პირველ ჩემი კითხვა ნოდარ თქვენთან იქნება. ჩვენ მოვისმენთ საქართველოს ხელისუფლების სხვადასხვა დონის წარმომადგენლების რეაქციები მომხდარზე. როგორ ფიქრობთ, ისინი ასე იქცევიან იმის გამო, რომ ზედმეტად მძაფრად აცნობიერებენ საფრთხეს, რომელიც მოდის კადიროვიდან ან რუსეთის ხელისუფლებიდან, თუ და ამიტომ აკეთებენ ასეთ განცხადებებს, თუ პირიქით საქმე გვაქვს არსებული ვითარების სიმძიმის გაუცნობიერებლობასთან საქართველოს და მისი მოქალაქეების მიმართ საფრთხეების და რისკების გაზრდის კუთხით.
პირველ რიგში მივესალმებ ტელემოყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის, საინტერესოა თქვენი ეთერების ყურება და ესე ვიტყოდი რომ მეორე ფაქტორი არ მგონია მე რომ დომინირებული იყოს, ანუ პირველი ფაქტორი ფუნიშნულობა. კი, ნაწილობრივ შეიძლება იყოს ვიღაცა რაღაცას ვერ ხვდებოდეს, მაგრამ არ მგონია რომ იყოს ძირითადი ფაქტორი. აქ არის რამოდენიმე, პირველი ის რომ 20 ივნისის წლის დამიმოდის, ხო, და რუსებს არ უნდათ რომ შეახსენონ კიდე ერთხელ მაშინდელი ამბები, ანუ ეხლა რაღაც ტურისტული სეზონის თეორიულ შანსებს ეპოტინებიან და რუსეთთან ურთიერთობის გაფუჭება არ უნდათ, იმიტომ რომ ძირითადი წყარო თუ გამოვიდეს ყოფილი, იქ იქნება წინა საარჩევნოთაც არ უნდათ ურთიერთობის დაწაბო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი თამაშებენ ამ რუსეთთან ურთიერთობის დაალაგების კარტს, ეს გასაგებია. და ამასთან ერთად, აქ პირადი შიშებიც არის, იმიტომ რომ კადიროვი საკმაოდ არაპროგნოზირებადი ტიპია და არ უნდათ რომ ასე ვთქვათ ურთიერთობა გაიფუჭონ და მტრად გამოიყვანონ. აქნა გამომდინარე ძალიან რთულია რომ კადიროვი მტრად არ გამოიყვანო, მათ შორის ბატონ თორნიკე თქვენს გეხსენებათ რომ 2008 წელს ასე ვთქვათ რუსეთის რეგულარული არმიის დამრტმელი ძალა, რომელიც პირველი ყველაზე უხეშად და ცუდად იქცეოდა, როდესაც ჩეჩენი ეგრეთ წოდებული მოხალისეები რეგიონის ოკუპირებას ახდენდნენ ხელახლა, სწორედ კადიროვის მებრძოლები იყვნენ, რაც უნდა შევახსენოთ ხოლმე მათ შორის ჩვენს თანამოქალაქეებს ძალიან ხშირად. ეს არის ის კადიროვი, რომელთანაც არამტრულ განწყობასა და დამოკიდებულებაში საქართველოს ღირსების მატარებელი მოქალაქე ვერ იქნება მიუხედავად იმისა ქართველი ეთნიკურად თუ ქისტი. ანუ ეკაცი არის პუტინის სახელმწიფო მოკავშირე, თქვენ სწორედ აღნიშნეთ ვერტიკალის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მოთამაშე პუტინზე. შესაბამისად ჩვენი სახელმწიფოების მტერია. აქედან გამომდინარე ახლა მასთან ურთიერთობის დაალაგების ცდელობა, ანუ რაიმეს იგნორირება, რომ ეს ურთიერთობა არ გაიფუჭო, არანაირი აზრი არ აქვს, და გაფუჭებული გაქვს ისეც ეს ურთიერთობა. ეს ერთი, მეორე, სახელმწიფო გამოიყურება უსისურვოდ ამის ფონზე. ხო არ შეიძლება ხე შენ ქვეყანაში შენი მოქალაქის კვლელობას გეგმავდნენ. ამაზე მე გეუბნებოდეს მეგობარი ქვეყნის სპეცსამსახური რო არ იქ ნახე მიხედე რა ხდება და შენ გამოხვიდე ყველა თანამდებობის პირი გამოვიდეს და რუსეთი არ ახსენო საერთოდ და ყვალი ეძებო რავი ოპოზიციაში ანუ სრულ მარასთან გვაქვს საქმე ხა ეს ძალიან დამამცირებელია რა ქვეყნისთვის თუ ქვეყანა ხარ უნდა მოიქცე როგორც ქვეყანა მესმის რუსეთთან უნდა ნორმალური ურთიერთობა მაგრამ მანდაც კი არსებობს წითელი ხაზები შესაბამისად ამ წითელი ხაზის გადაკვეთა ზუსტად ის არის რომ აი ესეთი იგნორი გააკეთო და კადიროვის წინ კუდი აქიცინო ჩემი აზრით ძალიან ცუდია ეს მადლობა ბატონ თორნიკე თქვენი ლექციების ერთი კურსი უშუალოდ დაზვერვის საქმიანობას და მათ შორის ტერორისტული აქტების განხორციელების სპეციფიკასაც უკავშირდება. რუსეთს ბოლო ხანებში განსაკუთრებით ძალიან დივერსიფიცირებული აქვს თავის მეთოდები და მიდგომები ამოცანების შესასრულებლად, ხო? არის გარკვეული ამოცანები, რომელიც რუსეთის ოფიციალური სადაზვერვო სამსახურების მიერ ხორციელდება, ასეთი რამ ძირითადად უფრო ევროპის ტერიტორიაზე ხდება და არის სხვა მიდგომები, როდესაც ეგრეთ წოდებული ვითომ დაქირავებული მებრძოლების ჯგუფების თუ კადიროვის, ასე ვთქვათ, თავგადადებული მომხრეების მეშვეობით კეთდება. რამდენად აქვს დამაჯერებლობა იმ ვერსიას, რომელიც ზოგადად მათ შორის ფორმულას მეშვეობითაც გაჟღერდა და საუბარი არის იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობაზე საუბრობენ. ხო, ცოტა შორიდან მოვული თუ შეიძლება ეს ტრადიცია ადაწყებულა პუტინის დროს, ხოთა შორის ლიკვიდაცია რუსეთის მტრების, ეს დაიწყო ჯერ კიდევ 1920-იან წლებში, ბოლშევიკების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დაიწყო. და რას ემსახურებოდა? ემსახურებოდა იმას, რომ მათ სურდათ ყოველდღიურად ჯერ ერთი ძლიერი, ესე ვთქვათ, დაზვერვის სამსახური და სპეცსამსახური, რომელსაც ყველას უნდა შეშინებოდნენ მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მეორე მოღალატება უნდა ყოლოდათ. ანუ თუ უღალატა ვინმე და გაიქცა უცხოეთში, იმას კლავდნენ. მტრები თუ იყო ვინმე უცხოეთში გაქცეული, ყველას კლავდნენ. და ეს ტრადიცია დღემდე მოდის და პუტინის ხელში კიდევ უფრო ესე ვთქვათ, ძაფრი ხასიათი მიიღო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იყო შემთხვევა მსგავსი სკრიპალები ლიტვინენკო ბერლინში შარშან მოიხსენებათ მოკლეს, საქართველოს მოქალაქე მოკლეს, თბილისში მადლობა ვერ მოკლეს ხო? და ახლა ის რომ ჩვენთან ხორციელდებოდა ეს როგორ ჩანს კადიროვის დავალებით ეს საქმეს ცოტათი ართულებს იმ გაგებით რომ ახლა ყველა მიცის რომ სკრიპალების უკან იდგა გერეო ყველა მიცის რომ ლიტვინენკოს მოწამვლის უკან იდგა FSB თუ არ ვცდებით გერეო რომ FSB ხო უფრო და ამ შემთხვევაში თუ დგას აქ ესე ვთქვათ კადიროვი თუ მოქმედებს ცოტა საქმეს ართულებს რა გულისხმობ იმას რომ აქ კიდევ უფრო საქმე გვაქვს ორმაგ მიდგომასთან მოყოლებული საბჭოთა კავშირის პერიოდიდან ორი ესე ვთქვათ ხაზი მოქმედებდა მოსკოვიდან ერთი ოფიციალური საგარეო სამინისტროს დიპლომატია მეორე კომინტერნის სიდგამომთხრელი კომუნისტური პროპაგანდა და როცა ეუბნებოდნენ ხოლმე პროტესტს აცხადებდნენ რომ თქვენი კომუნისტები ურევენ ჩვენთან
ჩვენს ქვეყნის საქმეებში ერევიან, საგარეო უნდა ჩვენ რაშუაში ვართ კაცო, ისინი დამოიდოთ მოქმედებენ ახლა. კადიროვის შემთხვევაში შეიძლება ეს ქება მოქმედებს რა, კრემლი რაშუაშია, FSB რაშუაშია, გერეუ რაშუაშია, კადიროვი თავის შკოლაზე მოქმედებს, კადიროვმა თავის შკოლაზე მოკლა ნემცოვი კრემლის წინ, ეს სხვა შორის სიმართლეა როგორც მე ვიცი და ეს მომენტია რომ მანამდე კიდე არაერთი გამოძიება და დასკვნა არსებობს დამაჯერებელი რომ რუსეთის ძალიან ცნობილი დამოუკიდებელი ჟურნალისტების მკვლელობაში პოლიტიკოსი პირდაპირ პუტინის დაბადების დღეზე მიერთვეს თავი ამ თვალსაზრისით ბატონ თორნიკემ ჩვენ გარკვეული ისტორიული ექსკურსია შემოგთავაზა, მაგრამ არის უახლესი ისტორია, ბოლო წლების ისტორია. ამ პროცესების მონაწილე გახლავთ ბატონი შოთა უტიაშვილი, ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ იგი წლების განმავლობაში გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი და მე მინდა შოთას ვთხოვო გაიხსენოს და გაგვიზიაროს პრეცედენტების შემთხვევები, რომლებიც ამ თვალსაზრისით რუსეთის სპეცსამსახურების ან მათთან დაახლოებული ჯგუფების აქტივობას მიანიშნებს საქართველოში თავად გიორგი გაბუნიას მკვლელობის მცდელობამდეც წლების წინ. დიდი მადლობა გიორგი, მადლობა ჩართვისთვის, მივესალმებით თქვენ სტუმრებს. მართლაც რამდენიმე შემთხვევა მახსენდება და ეს შემთხვევები დაკავშირებულია პარალელით შეიძლება გავავლოთ ამ ბოლო შემთხვევასთან იმით, რომ რუსეთი ცდილობს ხშირად ამ მეთოდებით ცეცხლზე ნავთის დასხმას და ეხლა ახსნე რასაც გულისხმობ. ალბათ ყველაზე უფრო აშკარა შემთხვევა იყო კობა დავითაშვილის მკვლელობის მცდელობა დაახლოებით 15 წლის წინ. მაშინ კობა დავითაშვილი იყო ყველაზე უფრო ცნობილი ლიდერი ქართულ ოპოზიციაში და ყველაზე უფრო რეიტინგული. და მაშინ მოხდა ისე, რომ მაშინდელ პრეზიდენტ სააკაშვილსა და დავითაშვილის შორის გაჩნდა არა მხოლოდ პოლიტიკური, არამედ როგორც ჩანს პირადი ურთიერთობაც მათ შორის გაფუძნდა და ორივე ერთმანეთზე რაღაცა ძალიან შეურაცხყოფელ განცხადებებს აკეთებდა. და მერე მოხდა ასეთი რაღაც. როგორც უკვე მერე დავადგინეთ, რუსებმა რუსეთის სპეცსამსახურებმა დაიქირავეს საქართველოში დაბადებული და მე რუსეთში წასული კილერი, სიერუნების ყურად მახოს კულტაევი, რომელსაც დაავალეს დავითაშვილის ლიკვიდაცია. და როგორც ხდება ხოლმე საქმეებში, ეს კულტაევი მან დაიწყო დავითაშვილის თვალთვალი, მისი სახლის წინ რჩებოდა ღამეები, აკონტროლებდა მისი გადაადგილების მარშრუტს და სრულად შემთხვევით მოხდა ისე, რომ მას მოუვიდა კონფლიქტი ერთ-ერთ მეზობელთან, კობა დავითაშვილის და ამ კონფლიქტს მოყვა შემდეგ პოლიციის ჩარევა, მერე ვიპოვეთ იარაღი, მერე ასევე სხვა სასაშუალებებით დავადგინეთ ამ კაცის ვინაობა და დავადგინეთ როგორ და ვისი დავალებით იყო შემოსული. და როგორც ჩანს კი არ ზუსტად ვიცოდით, რომ რუსებმა გადაწყვიტეს, რომ აი თუ მოხდებოდა ვთქვათ დავითაშვილის ლიკვიდაცია და დავითაშვილი იყო მაშინდელი ოპოზიციის ყველაზე რეიტინგული ლიდერი, რომელსაც პირადი კონფლიქტიც გარდა პოლიტიკურისა ჰქონდა სააკაშვილთან, დიდი ალბათობით მოსახლეობის ნაწილი მაინც, ისევე როგორც საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები, ამას დააბრალებდნენ სააკაშვილს და რუსეთი მიიღებდა იმას, რაც სურდა, ერთი სააკაშვილის დასუსტებას და მეორეც მიიღებდა საქართველოში პოლიტიკური ვითარების მკვეთ დაძაბვას. და მაშინ შეიძლება ითქვას, რომ შემთხვევით რომ გადაგვარჩინა რუარა დავითაშვილის მეზობელი, რომელიც ზედმეტად აქტიურობდა, ზედმეტად ყურადღებით იყო. კი, რადიკალური დაპირისპირება იყო მაშინ ყველას გვახსოვს, მათ შორის ეს დაპირისპირება მარტო პოლიტიკურ დონეზე არ დარჩენილა, გამომდინარე მათი პიროვნული სიახლოვიდან, თავის დროზე თანამებრძოლობიდან ეს პერსონალური დაპირისპირების დონეზეც იყო უკვე ასული. ამიტომ ეს საკმაოდ მაღალი რისკის მატარებელი შემთხვევა იყო, ყველას გვახსოვს ეს ისტორია. და მეორე შემთხვევა, რომელიც ალბათ კიდევ უფრო ახლო არის, ეხლა მე ვსმის, რომ თქვენთვის შეიძლება ამაზე ხერხული იყოს ლაპარაკი, მაგრამ ეს არის 7 ნოემბრის მერე ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ასევე ხდვალიდან მივიღეთ, რომ მაშინაც გადაწყვიტეს, როგორც ჩანს, სიტუაციის კიდევ უფრო გამწვავების მიზნით თქვენი ლიკვიდაცია, იმიტომ რომ ესეთი დავალება მიიღეს ცხინვალში ვიღაცებმა, ჩვენ მაშინ დროზე გავიგეთ და თქვენ შეგატყობინეთ, რომ თქვენ მერე რაღაცა გეზრუნათ საკუთარ უსაფრთხოებაზე. კი, მე რო გამმარტო, უბრალოდ რადგანაც მე მეხება ეს მართლაც საუბარი არის 2007 წლის 7 ნოემბრის
შემდგომ პერიოდზე, საუბარი არის ნოემბრის თვეზე, როდესაც ჩვენ შორის დაპირისპირების ხარისხი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მწვავე ფაზაში იყო, 7 ნოემბერი მომხდარია, ტელევიზია დარბეულია, დახურულია, ჩვენ გარეთ ვართ, ვიბრძვით იმისთვის, რომ ხელახლა გავიდეთ ეთერში და ასე შემდეგ. დაძაბულობაც და ტემპერატურაც საზოგადოებაში ძალიან მაღალი არის, რადიკალიზაცია, შეიძლება ითქვას, პოლარიზაცია ძალიან მაღალი ხარისხის არის. ამ მომენტში და არც არის გასაკვირი, რომ უნდობლობის ხარისხი პირადად ჩემი მხრიდან, ჩვენი მეგობრების მხრიდან ძალიან მაღალი იყო ხელისუფლებისადმი და მაშინ მე მომდი შეტყობინება, სურვილი ჩემთან გასაუბრები შინაგან საქმეთა სამინისტროსი, მათ შორის თქვენ იყავით, რომლებმაც მე შემატყობინეს, რომ ოპერატიული ინფორმაცია გქონდათ ცხინვალის ტერიტორიიდან მართვადი 1 თუ 2 ჯგუფის შესახებ, რომელთაც პირდაპირ გქონდათ დავალებული, თქვენ ახსენეთ სიტყვა ლიკვიდაცია ადამიანთა მიმართებაში მიჭირს ხოლმე ამ სიტყვის ხმარება, თუმცა ნაკლებად რბილი არ არის, ჩემი მოკლა მარტივად რო ვთქვა, ხო? ანუ ეს იყო ამოცანა იმისთვის, რომ სიტუაცია კიდევ უფრო მეტად დაძაბულიყო. მაშინ მე გახსოვთ, რომ უარი ვთქვი სახელმწიფო დაცვაზე, მიუხედავად იმისა, რომ დაჟინებული შემოთავაზება იყო ეს მასშტაბური შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან და მაშინ ტელეკომპანია იმედის ხელმძღვანელობა უზრუნველყო დროის იმ მონაკვეთში ჩემი დაცვის უზრუნველყოფა. ეს ისტორია ნამდვილად მოხდა, მე შემიძლია დავადასტურო და ამის მომსწრენი მათ შორის არიან ჩემი მეგობრები და ჩემი ოჯახის წევრები, რომელთა უსაფრთხოებაც იმ მომენტში მართლაც იდგა სერიოზული საფრთხის ქვეშ. დიახ, ხა ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ რამე რომ მართლა რამე რომ მოხდარიყო, ცხადია ხო ვის დააბრალებდა აქაც საზოგადოების უდიდეს ნაწილი და რამხელა რამდენად გაღრმავდებოდა პოლარიზაცია და რამდენად სერიოზულად ისაც ძალიან სერიოზულად იყო საქმე, მაგრამ რამდენად კიდევ უფრო მეტად დაიძაბებოდა ვითარება. აი ეს ჟურნალისტების ყველოვების თელოვე მე არ მინდა სპეკულირება ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ალბათ პირველი ესეთი პრეცედენტი, რომელიც მაინც უკავშირდება პოლიტიკურ დესტაბილიზაციას, არის ჩვენი მეგობრის გიორგის ანაიას უმკვლელობის ისტორია, ხო, რომელიც აი დღემდე ბევრისთვის კვლავ ბუნდოვანებით არის მოცული. ეს არ არის შემთხვევითი მოვლენები, ეს არ არის რაღაც შემთხვევით შერჩეული ფოკუსი პიროვნებებზე საზოგადოებაში, რომელთა მკვლელობას, რომელთა გარდაცვალებას შეიძლება საზოგადოებაში და სახელმწიფოში სერიოზული დესტაბილიზაცია მოყვეს. ეს ანუ გარკვეული გაგებით მაინც სპეცსამსახურების ნაცადი ხერხი არის და არა მარტო საქართველოში. და აქედან გამომდინარე ითხოვს დიდ ყურადღებას. ეს ცეცხლზე ნავთის დასხმა, საზოგადოებაში არსებული ნებისმიერი პოლარიზაციის თავის სასარგებლოდ გამოყენება არის რუსეთის საყვარელი მეთოდი დღეს ამ დეზინფორმაციასთან, აქტიურ ოპერაციებთან ერთად. მათ შორის არა მხოლოდ თულად განწყობილ სახელმწიფოებში, ხო რაც მაგალითად ესპანეთში გააკეთეს, როცა რუსები აშკარად და ფართოდ უჭერდნენ მხარს კატალონიის დამოუკიდებლობას, მაშინ როცა თქვა ევროკავშირის შემადგენლობაში ესპანეთი იყო რუსეთისადმი ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეგობრულად განწყობილი სახელმწიფო, აჩვენებს, რომ უბრალოდ მათი მოქმედების სტრატეგია გახდა ეს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში შეეცადონ საზოგადოების პოლარიზაციას, საზოგადოების გახლეჩვას. და ეს საქართველოშიც დიდი საფრთხეა, იმიტომ რომ ეხლა საზოგადოება არის პოლარიზებული, რაც არჩევნები მოახლოვდება, რაც უფრო დაძველდება ქართული ოცნება, რაც უფრო გაიზრდება ოპოზიციის მხარდაჭერა, პოლარიზაციის ხარისხი გაიზრდება. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი საზოგადოება, რასაც ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს, არის როგორ ავირიდოთ თავი და რამდენად შესაძლებელია, როგორ მოხდეთ პრევენცია რუსეთის მხრიდან ამგვარი ქმედების. და მე მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი პასუხი ჩვენი ხელისუფლების ამ მოვლენაზე ჯერ ერთი რომ კიდევ უფრო სამარცხვინოა შეიმაზეს ვიდრე 20 ივნისი იყო და მეორეც რას ეუბნებიან ამით რუსებს, რომ არაუშავს. ანუ თქვენ თუ საქართველოს ჟურნალისტის მოყვას აპირებდით, არაუშავს. იქამდე უთხრეს, რომ ეხლა ცოტა თუ ჩვენ ტერიტორიებს შემოღობავთ, არაუშავს. 82-ას თუ მოკლავთ, არაუშავს. უცრავთ დაკმაყოფილებას მოგავთ, არაუშავს. და ეს რა შედეგს გამოიღებს, რომ საბოლოო ჯამში რუსეთისთვის ამ პოლიტიკური ფასი რა არის, რაც აი გამოაშკარავებული. ხა მისთვის რუსეთს ხა არის ყველაზე უარესი ვითარება, ხო? ყველმა დავალება ვერ შეასრულა, ყველი არის იდენტიფიცირებული, ის არის დაკავებული და ყველა მიცის ვინც დგას ამ საქმის უკან. და ამ ვითარებაშიც კი რუსეთს უწევს ნულოვანი პოლიტიკური ფასის გადახდა, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ აი კაცმა არ იცის სინამდვილეში ვინ იდგა ამის უკან, რუსეთი, ჩეჩნეთი, ოპოზიცია, კაცმა არ იცის და ჩვენთვის
დაახლოებით პასუხი ეგეთი რომ ჩვენთვის ამას დიდი მნიშვნელობა ანუ სურათის ასეთი გადადგამებაში როცა იცი რომ რუსეთი აპირებს ხელისუფლების დასკმას ხო, ანუ მე დაგისვავთ კითხვას, ბარემ კითხვასაც დაგისვავთ და ეს ბოლო კითხვა იქნება და თქვენ შეგიძლიათ თქვენი აზრი დაამთავროთ. შოთა, იყო სერიოზული პრეტენზიები წინა ხელისუფლების მიმართ ხედლობაში ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ხელისუფლება, მათ შორის რუსულ სადაზვერო ქსელთან დამოკიდებულების კუთხით. ხო, ანუ მათი გამოვლენის და განსაკუთრებით ინფორმების მიმართ, რომელიც ჰქონდა ხოლმე. ყველას გვახსოვს, აი დაამწკრივებული რუსი გერუს აგენტები თუ ოფიცრები, უბრალოდ აგენტები კი არა, ბორკილები და პარკითხელში, როგორ გამოყავდა ჩვენს ოფიცრებს და პირდაპირ ღია ეთერში ხდებოდა ამის დემონსტრირება და დემონსტრაციულად ამის კეთება და ასე შემდეგ და არსებობს მოსაზრებები, რომ ამით ხდებოდა გაღიზიანება რუსეთის ხელისუფლების პირადად პუტინის, რომელიც პირად შეურაცხყოფად აღიქვავდა ამას ყველაფერს და აქედან მოდიოდა შემდეგ, ასე ვთქვათ, ეს ამწვავებდა ამ დაპირისპირებას საქართველოსა და რუსეთს შორის. მე სიმართლე გითხრათ, მიჭირს ამ ეტაპზე შეფასება ამ მეთოდებით ამის კეთება რამდენად იყო სწორი, მაგრამ ახლა ჩვენ მივიღეთ მეორე უკიდურესობა, როდესაც ფორმებზე აღარაა ლაპარაკი, არამედ ამდენი წელია საერთოდ საქართველოს სადაზვერო სამსახურებს არ გამოუვლენიათ და არ მოუხდენიათ რეაგირება რუსეთის სადაზვერო ქსელის აქტივობასთან დაკავშირებით საქართველოში. აი თქვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი იყავით. დღევანდელი გადასახედიდან, იმ გამოცდილებიდანაც, იმის შემდეგ რაც მოხდა ახლა რა იქნებოდა ნორმალური ფორმა ამ შემთხვევაში, რომ ჩვენმა ინსტიტუტებმა უსაფრთხოების თავისი მოვალეობა შეასრულონ მაღალ დონეზე და ის პოლიტიკური კონტექსტიც გაითვალისწინონ, როგორიც არის დღეს რუსეთი და რა საფრთხესაც წარმოადგენს საქართველოსთვის. იცით რა არის ეს მესიჯი რომ რუსეთისთვის რომ საქართველოში რაც არ უნდა გააკეთოთ არაუშავს ჩვენ მაინც ამაზე ხმის ამოღებები არა ვართ არის ყველაზე უფრო არასწორი მესიჯი რომელიც ეხლა ამ წინა საარჩევნო და პოლიტიკური პოლარიზაციის წინ შეიძლება გაუგზავნო რუსეთს. სწორი მესიჯი იქნებოდა პირიქით რომ რუსეთო სიტყვაზე ჩვენ გვინდა შენთან ურთიერთობის დალაგება, მაგრამ შენ არა გაქვს უფლება რომ ყველაფერი გააკეთო, რასაც მოინდომებ ჩვენს ტერიტორიაზე. მაგრამ ჩვენ წლების განმავლობაში რუსეთს ზუსტად პირიქით ვეუბნებოდით. ვეუბნებოდით კიდევ ერთხელ მეორე, რომ ტერიტორიების მიტაცება არაუშავს, თქვა ხანგრძლივი მკვლელობა ჩვენი მოქალაქე მოკლეს, ხო? და დადგენილია, რომ მოკლეს გერმანიაში ჩვენი მოქალაქე რუსეთის სპეცსამსახურების დავალებით. რეაქცია რა იყო? 0. ის 91 დათმაშულზე აღარც მინდა რომ ვისაუბრო. ანუ ჩვენ რუსეთს შევაჩვიეთ იმას, რომ არაფერზე საქართველოს ხელისუფლება ხმის ამოღები და პროტესტის გამომთხმელი არ არის. და ამან აპოგეას მიაღწია გაბუნია შემთხვევაში, ხა. კაცმარო თქვას ამაზე უფრო უარეს რაც გაუკეთებდა რუსეთი ივანიშვილს რომ თქვა თუ სიტყვაზე ერთად დაიფაროს და გაბუნიას ლიკვიდაციას მოახერხებდა ხო მაშინ დაიწყებოდა პოლიტიკური პოლარიზაცია სრული ივანიშვილის რეიტინგი კიდევ უფრო დავარდებოდა ნუ მე ხა აღარ გვინდა ამ ჰიპოთეზების გამოთქმა და ამ შემთხვევაშიც კი როდესაც პირადად მას ადგენდა ზარალი ამ ხელა ხელისუფლებიდან არც ერთი კაცი მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს არავინ არც ერთი კაცი არ გამოსდა რომელიც პუტინს კი არა კადიროს გასცემდა პასუხს ეს არის უთავმოყარეობა ეს არის სირცხვილი და ეს უფრო უარესია ვიდრე სირცხვილი ეს ძნელი ამ შეფასებებში არ დაგეთანხმოთ პრინციპში არა მარტო ამ სტუდიიდან სწორედ ასეთი შეფასებები ისმის ამ დღეებში საქართველოს ხელისუფლების რეაქციების შემყურე უნდა დაგემშვიდობოთ შოთა ამ თემებზე საუბარი ალბათ ხშირად არის საჭირო მათ შორის იმის გასახსენებლად რაც უახლეს ისტორიაში ხდებოდა რუსეთის სპეცსამსახურების აქტივობის კუთხით საქართველოში მადლობა დაგემშვიდობებით და გადმოვალ კვლავ თორნიკეს მინდა რომ ვკითხო შოთა უკვე ბოლოს საუბრობდა იმაზე როგორ იყო საქართველოს ხელისუფლების რეაქცია რა შედეგები შეიძლებოდა მოყოლოდა იმ განაზრახის სისრულეში მოყვანას რაზეც ჩვენ საუბრობთ ხო ჟურნალისტის მკვლელობას ამ შემთხვევაში და როგორი არის მასზე რეაქცია დღეს საქართველოს ხელისუფლების რამდენად ადეკვატურად და ნორმალურად ლოგიკურად პოლიტიკურად გამართლებულად მიგაჩნიათ რომ თუნდაც გამოძიების იმ ფაზაში როდესაც ჯერ ბევრი დეტალი საერთოდ არ არის ცნობილი, ხელისუფლების მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები, მათი პოლიტიკური ლიდერები უკვე აშკარა ღია მინიშნებებს აკეთებენ იმის თაობაზე, რომ ქვეყნის შიგნით უნდა ვეძიოთ ის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც სარგებლის მიმღები იქნებოდნენ იმ შემთხვევაში, თუ ეს პოლიტიკური ტერორისტული აქტი შეიძლება ითქვას განხორციელდებოდა. ნუ ეხლა აქ შეიძლება ლოგიკა იმაშია, რომ თუ მოხდებოდა გაბუნიას პრობლემას თუ ექნებოდა ადგილი, კრიზისი იქნებოდა და დააზიანებდა ეს
მართლაც ჯგუფს ხო, მაგრამ ხა ამის გამო ხელი გაიშვირო კიევში სააკაშვილისკენ სისულელე, იმიტომ რომ ხა სააკაშვილი აქვს სააკაშვილის კადიროვთან, ხო ეს აბსურდია სრულიად. თუ კადიროვი დგას ყოლობის უკვე რაშვაშია. სააკაშვილი კადიროვი, ხო? თუ ის ვერსია მართალია რომ უკრაინულმა სამართალდამცავება გააგებიეს ჩვენს სპეცსამსახურებს და ასე მოხდა აყვანა, ნუ არაფერი კვალი არ ჩანს, ხო ბუნებრივია ცხადია ეხლა ჩვენს ოპოზიციასა და ამ ყველს შორის თუ ვინც არის ხო ტერორისტს შორის. ასე რომ რა თქმა უნდა ეხლა ხელის გაშვერვა არ არის სწორია, შეიძლება ეს ერთ-ერთი მიზანი ხელის გაშვერის არის ის რომ ხელი გაიშვირონ არა მოსკოვისკენ ან გროზნოსკენ ან კიევისკენ შეიძლება ესეც არის მიზანი არაა გამორიცხული. მე ამის მეტი რა შეგვიძლია ვეფსორი ვთქვი. კარგი და ნოდარ გავიხსენეთ ახლა რამდენიმე ძველი ისტორია მათ შორის ბატონ კობადავითაშვილთან დაკავშირებით მეორე პრეცედენტიც რომელიც ახლა შოთამ გაიხსენა და პირად მე მეხებოდა ეს ყველაფერი ხდებოდა ზუსტად იმ ფონზე და იმ სიტუაციაში როდესაც ქვეყნის შიგნით პოლიტიკური დაძაბულობა აღწევდა ძალიან მაღალ ტემპერატურას აქედან რა გაკვეთილი შეიძლება გამოვიტანოთ აი რა არის ის როცა მსგავსი რაღაცა შეუძლია გააკეთოს უცხოეთიდან ვიღაცამ იმის დიდი ალბათობით რომ ეს შიგნით ყველა ვარიანტში დაბრალდება რომელიმე მხარეს მიზანი ყოველთვის არის ახლა ისოდეს 20 ივნისი ახლოვდებოდა ხო და ძალიან სიმბოლური იყო ამ ყველაფრის გაკეთება ამ დროს რუსეთის მიზანი არის რომ საქართველოს იყოს დესტაბილური სახელმწიფო ანუ ის არ ჩამოყალიბდეს სტაბილური ძლიერი ინსტიტუტები ან სახელმწიფოთი იმიტომ რომ ნუ არ ჭირდება არაფერი ხო ესეც სახელმწიფოს უნდა რომ ჩვენ ვიყოთ სუარეულობის ასე ვთქვათ ტერიტორია და არა სახელმწიფო სადაც მე უკვე თავის ინტრიგებს ადვილად განახორციელებს და ნუ რაც შეიძლება სუსტები აქედან გამომდინარე ვის წისკუზე დაასხავს ყავს რუსეთის ნაკლებად ადადებს ხოლმე რომ ბოლო-ბოლო ეს წყალი მის წისკუზე ჩამოდის გამომდინარე იქიდან რომ ქვეყანაში დაძაბულობა მოიმატებს არეულობა მისი დელეგიტიმაცია მოხდება კიდევ საერთაშორისო თანამეგობრობაში და ამასთან ერთად რა თქმა უნდა ის ევროპას ეუბნება რომ მუნჯის ენა ისევ დედამიწის და მაცალეთ რა ხო ხედავთ აფერი არ მე მივხედავ ისევ შეეშვი ეს არის ერთი მხრივ მეორე მხრივ პირადული მომენტის არ უნდა გამოვიწყოთ ეს ყველა ვარიანტი იმიტომ რომ გაბუნიას გამოსვლა იყო პირადული და პუტინი ასე თუ ისე რუსია ის არ არის ცივსისხლიანი ანგლოსაქსი კადიროვიც კიდე ჩეჩენია კიდე უფრო არის კიდე უფრო ემოციური და ამ შემთხვევაში პირადი ანგარიშსწორების ამბავიც იქნებოდა იმიტომ რომ მათი გააგებით მართლა დაუყრეფავში გადავიდა ეს ადამიანი თორე პუტინის ლანძღვა მოდაშია და ხშირად ხდება ხოლმე და უკრაინელები აკეთებენ ამას ჩვენზე ბევრად უფრო მასიურად ასე ვთქვათ მაგრამ აი ესეთი ფორმით და ესეთი იმითი პირადული მომენტებით აუცილებლად იქნება ეს ერთ-ერთი არ არის მხოლოდ პოლიტიკური არც მხოლოდ პირადი არ არის ორივეს ნარევია რა თქმა უნდა ერთმანეთში და მესამე ამას აუცილებლად რუსები მე ბოლო-ბოლო გახეთქავდნენ და იტყოდნენ რომ ესენი იყო ეს ქნობდა გზავნილი ისეთივე გზავნილი როგორც იყო ლიტვინენკოს ყოლობის გზავნილი ხო ლიტვინენკო ხო შეეძლო მანქანას გაეტანა კიდე ტყვით მოეკლა სადმე სადრბოში ხო წამებით მოკლეს ხო მთელ სოფლიოს დაანახეს როგორც ციოდა თმები და კბილები ამ ადამიანს და აპარატზე მიერთებული როგორ უყლებოდა რომ სხვებმა გაითვალისწინონ ეს ყოველთვის არის ეს ბრუტალური ფორმა რუსეთის ყოლობებს ყოველთვის აი თორნიკე რაც სამობდა ხო ის იყო ხოლო არა მარტო ის რომ დაგში თანამედ მოკლავთ ტანჯვით და ვეღარ გაპეტოს ეს იყო რომ კიდე დაენახებინათ ჩვენთვის საჩვენებელი ყოლობის რომ აქ ვინ არის პატრონი აქ ვის უნდა ვკითხოთ ჭკუა და საით უნდა მოვისმინოთ საიდან უნდა მივიღოთ ბრძანებები და თუ ვინმე გაბედავთ რა მოგიღოთ ასე რომ ეს კომბინაციაა ყოველთვის ისევ და ისევ ჩვენთან კი არა ბრიტანეთში გააკეთეს ხო ორჯერთან ეს ხო არა მარტო ლიტვინენკო ხო მეორედ ნოვიჩუკი გერმანიაში დადასტურებული გამოძიები და დამტკიცებული შემთხვევა უკვე როცა საქართველოს მოქალაქე ბერლინში კი ბატონო რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა მოკლეს ხო აქედან გამომდინარე რუსებს ყველა ჩემი აზრით ყველა мотиваცია ქონათ რომ ეს გაეკეთებინათ ბეწვზე გადავრჩით როგორც იტყვიან დაგვეხმარა ჩვენი უკრაინელი კოლეგები და ძალიან კარგია ძალიან მინდა რომ ამ შემთხვევაში პოზიტივი დავინახო და ჩვენ სპეცსამსახურები შევაქოლო ეს ოპერაცია ჩაატარეს წყნარად და ძალიან სუფთად რა ძალიან კაია ბევრი ძალიან კარგი პროფესიონალი პატრიოტი ადამიანი მუშაობს აქ რასაც ვერ შევაქიო და ვერ იმოსო თქვენ ამაზე უკვე ისაუბრეთ ნუ ჩვენი ხელისუფლების რეაქცია ეს არის სახელმწიფოებრივი ნიშნებისგან დაცლილი ჯგუფის რეაქცია რომელიც პირადი პოლიტიკური მოგების კუთხით ანუ ესეც კი ცადეს რომ წარუმატებლად როგორც ჩანს თავისი პროპაგანდისტული მანქანის ჩაჭუზე მოეხვიათ და ნაციონალურ მოძრაობის დაებრალებინათ რომ იმიტომ აკეთებდნენ რომ ასე ვთქვათ ეს იგივე იქნებოდა რომ ესე რა ქვია თქვენ შემთხვევაშიც იგივე გაეკეთებინათ თქვენ გეთქვათ რომ აი
ისინი კი არა თქვენ იმას მიპირებდნენ, რა ქვია, ჩემი ოპოზიცია აპირებდა ჩემ მოკვლას, რომ მე ხელისუფლებას იმას ეკრა. სოჟურს იყო ამის მცდელობა იმ პერიოდში. ხო, ანუ ყველაფერს თავის საზღვარია. ხო, კარგი, ამას თუ ვინმე ჟურნალისტი გააკეთებს ან ბატონ ხარშილაძე თუ გააკეთებს, კიდე არა უშავს, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ფორმულარად მაინც ეს კერძო წერა. ამას როცა სახელმწიფოს მეთაურები აკეთებენ და საგარეო საქმეთა მინისტრი გამოდის დღეს და ამბობს, რომ ჩვენ კარგად უნდა გამოვიძიოთ, ვისაწყობდა ეს კვლელობა და მე გავაკეთოთ დასკვნები, ხო? Ну, რავი, ხა გამოვა ერთ ორ დღეში კადიროვი და ითქვის კი ჩემი შეკვეთილი იყო და კიდე გამოგიგზავნით და მე რაღაც კადიროვი შკუა კი არ მოიკითხებ ეგეთ რაღაცებში, მაჩო გამოსვლას და არ ყავს ერთს უყარს ხოლმე. კარგი, თქვა კიდეც რომ მუხლებზე შოკით ბოდიში მოიხადოს, თორეს ადამიანი მშვიდად ვერ იცხოვრებს. ეს რას ნიშნავს? სხვა არაფერს არ ნიშნავს. რომელი ენაზეც უნდა წარმოთქვა და გადათარგმნო შემდგომში. არ უთქვია რომ მე არ ყოფილვარ. მე რო გამიკეთებია მყარი იქნება. ხო, მაგრამ მე არ გამიკეთებია არ უთქვას რა. რას ყოდა ახლა ეს მისი როგორც შეკვეთილი მკვლელობების ეს თქო შემკვეთის ღირსება შეილახა, იმით რომ ეს ბოლომდე ვერ გაკეთა და ვერ მოხდა. თორე ამბობენ რომ როგორც თორნიკე მქონი ნემცოვი ტრაბახობსო დახოვ წრეებშიო რა. იმიტომ რომ კრემლის წინ მოკლეს ნემცოვი რა. ხო და ნუ სხვა შორის ამ ხრივ თორნიკეს რეპლიკა იყო საინტერესო სოციალურ ქსელებში. თორნიკეს ხშირად უწევს სხვადასხვა რანგის რუს ანალიტიკოსებთან ურთიერთობა საერთაშორისო ფორუმებზე და თქვენთვის იქ უთქვავთ რომ კადიროვი ამას არ აპატიებს და ყველა ვარიანტში ის რომ მოხდა აგინა გაბუნია ну დაბნეული ვიყავი რომ უყურებდი ტელევიზორში შოქში ვიყავი მეც რა და 5 წუთში დარეკერთა ჩემმა რუსმა კოლეგამ და გაგიჟდა ეკაცი მოკლას მაგას კადიროვი პირდაპირ მითხრა და გამახსენდა სწორედ ახლა იმის ფერე კიდე ბევრჯერ ვისაუბრეთ სხვებთანაც ან მხოლოდ რუსებთან ამ თემაზე იმიტომ რომ გაბუნიას გინება მე მგონი არ დარჩა შეუმჩნეული არავის რა მაგრამ აი გამახსენდა რომ აი 5 წუთში და ამერიკა ერთად რუსო ეს მითხრა და ამიტომაც დავწერე Facebook-ში და ამიტომაც გავიჩინე ჩემს ვივართ კადიროვის ის იყო დღესაც ხო ეგეთ ხალხს პირადულზე არის ხოლმე კადიროვი აკეთებს ესენი რაც აკეთებენ არ დაგვიწევს რომ ლიტვინენკოც და სკრიპალიც იყო სპეცსამსახურების კადრები და ისინი აიღეს სპეცსამსახური როცა ხელი ეხება სამოქალაქოების კვლევას ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო ეს არის ყოველთვის კადიროვი ხო ну ხშირ შემთხვევაში ეს იქნებოდა იგივე ჟურნალისტები და ჟურნალისტები ძალიან ბევრი უბრალოდ ნაკლებად ცნობილია ეს ყველაფერი თორე ძალიან ათეულობით ჟურნალისტი არის მოკლული და ეს იქნებოდა პოლიტიკური ესენი ერთ-ერთი სადაც კადიროვის არ ესაქმება ეს არის ხოლმე დაჟჯა საკუთარი ყოფილი თანამშრომლების ეს არის უმაღლესი დონის ღალატი უკვე რა და დაჟჯა ძალიან ბრუტალურად ამ შემთხვევაში კადიროვი თან ახლა პუტინს წინ აჩუქებდა ყველაფერს რა 20 ივნისის ეს იქნებოდა საკითხებზე იყო შემთხვევით რომ 20 ივნისთან იყო ეს ყველაფერი მიჯრით და თორნიკე ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ მე საგარეო საქმეთა მინისტრის როლი ვითამაშე ამ გადაცემის დასაწყისში ქონდა მცდელობა რომ წარმოგვედგინა დაახლოებით საკუთარი ღირსებისა და სახელმწიფო ინტერესების მატარებელი საგარეო უწყება და მთავრობა რა პოზიციით უნდა გამოსულიყო საერთაშორისო ასპარეზზე ამ კუთხით. ნუ გასაგებია რომ მე რო ყოფილიყავი მართლაც საგარეო საქმეთა მინისტრი გაცილებით ბევრ ფაქტორს გაუწევდი ანგარიშში და შეიძლება უდნავ თავშეკავებული ყოფილიყო ჩემი გამოსვლის შინაარსი, მაგრამ დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც საქართველოს შესაძლებლობები მართოს, აკონტროლოს და აღკვეთოს ასეთი ტიპის სახელმწიფო ტერორისტული აქტის მცდელობები მის ტერიტორიაზე საკმაოდ შეზღუდული არის. პოლიტიკური აქტიურობა, პოლიტიკური სისტემის და პოლიტიკური ფიგურების ხშირად წარმოადგენენ მთავარ ფარს და შემაკავებელ ფაქტორს. როგორ უნდა იქცეოდეს საქართველოს მთავრობა ამ ხრივ, რომ ერთის მხრივ რაღაცა ისტერიულობის ნიშნების მატარებელი ძარ იყოს, მაგრამ მეორეს მხრივ მთავრობა გავდეს მთავრობას, რომელიც საკუთარი ქვეყნის თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებას და სიცოცხლეზე პასუხისმგებლად წარმოგვიდგება. მოდი ესე მე ნოდარს შევერთები იმაში რომ მინდა პოზიტივი დავინახო ჩვენ სპეცსამსახურების მუშაობაში ანუ მაგას უბედურება აქვს და თავიდან რაც შეეხება მთლიან მთავრობის მუშაობას ну ეხლა გასაგებია საგარეო მინისტრი ამ პოლიტიკური ჯგუფის წევრია და მათთან შეთანხმებით მოხდა ყველაფერი განცხადების გაკეთებაც ხო მათ შორის მაგრამ შარშენ რო იყო მიმართვა თემს სოფლიოზე რო ხა გვეხმარეთ ნახეთ რა დღეში ეს გაბუნია აგინებს პუტინს ახაც უნდა ყოფილიყო მე მგონი მინიშნება ეს რბილად მაინც რომ მეგობრებო აიყურეთ მსგავსი რაღაცა ხდება ჩვენთან მოგვაქციეთ ყურადღება იმიტომ რომ დაუშვათ ესე რო იყოს რომ მართლა პუტინი არ აკეთებს და კადირო აკეთებს თვითონ ესეც ხო პრობლემაა ფაქტია ჩვენთვის ხო ამიტომაც უნდა ყოფილიყო აი ნახეთ რა ხდება ჩვენთან მოგვაქციეთ ყურადღება ჩემი აზრით ეს აუცილებელი იყო ეს აკეთა სამწუხაროდ შეიძლება და გამოგვეყენებინა ბატონო გიორგი კიდე ერთხელ საქართველოს დღის წესრიგში დაბრუნებისთვის რომ აი რუსეთი როგორ უჩაგრავს გვიშველეთ კიდე ხო ხედავთ რომ ურჭირდება ჩვენ ანუ შესაძლებლობაც იყო ეს წარუმატებელი მცდელობა რომ ჩვენ ამით კიდე დაგვენახებინა რომ რუსეთის ხორპლი ვართ და რაღაცა ასე ვთქვათ საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღება მოგუყურა მაგრამ პირიქით გავაკეთეთ საკუთარ ოპოზიციას ვაბრალებთ ამას და ეხა ნუ და ერთი მოკლე კითხვა რომელზე პასუხისგაცემის მცდელობა შემოთავაზების ჰქონდა და არ მინდა აქედან გახვიდე რომ არ თქვათ არის თუ არა ეს გარკვეული გაკვეთილი საქართველოს პოლიტიკური კლასისთვის, მათ შორის მმართველი ელიტისთვის,
რომ ვიფიქროთ იმაზე, რომ ქვეყანაში პოლიტიკურ დაპირისპირება არ მივიყვანოთ იმ კონდიციამდე, როდესაც გარედან ამ ტიპის მანიპულაცია და პროვოკაცია შეიძლება ნიადაგი და საფუძველი კონდეს. მოიცით, როგორ ვიტყვი, რომ თქვენ მაგალითი მინდა მოვიყვანო ამ შემთხვევაში და ის ყველაფერი რაც მოხდა 2007-ში და მანამდე ვთქვათ რაც ხდებოდა. ყველა ხელისუფლება ვინც ამ გრადუსამდე მიიყვანა დაპირისპირება, ყველამ წააგო მერე თვითონ. პირველ ეტაპზე ყველა გამარჯვებული გამოდიოდა და ეს ძალიან ასე ვთქვათ ილუზიური შეგრძნება ჰქონდა ძალაუფლების, რომ აი დავამარცხე მე ყველა და ყველაფერი ზუსტად იმის გამო, რომ მას ეს სრული გამარჯვების ილუზია ექნებოდა და მე ეს მარცხდებოდა. შესაბამისად, ნებისმიერ პოლიტიკოსმა უნდა გაითვალისწინოს, რომ ესეთ პარალიზებულ რეჟიმში თუ შეიყვანს საზოგადოებას, ხო, სხვა გამოსავალი არ გექნება და დაგამარცხებს შენთვის აბსოლუტურად მიუღებელი მოწინააღმდეგე. და დაგამარცხებს ისე, რომ მე მოხდები ციხეში, მე მოხდები პოლიტიკურ იმაში უმისამართობაში, მოხდები გაქცევაში, იმიგრაციაში, ეს არის რა. ესეთ მდგომარეობა მის მიღ. ამიტომ ეს უნდა გაითვალისწინოს დღეს ქართულ მოცნებმა, რომ თუ უნდა რომ პოლიტიკურ სამყაროში გადარჩეს და საქართველოს ისტორიაში არ ჩაბარდეს სამუდამოდ პოლიტიკურად, ეს გრადუსი არ უნდა ეცადოს წინასაარჩევნოდ კიდევ უფრო აუწევს. იმიტომ წინააღმდეგ შემთხვევაში აუცილებლად ეს ხდება. ეს როგორც ერთ ცნობილ ქართულ კომედიაში თქვა, ლაუაზიეს კანონია. კარგი ბატონო, იმედია გვისმენენ და გაითვალისწინებენ ამას ყველაფერს, მით უმეტეს ამ ფაქტებისა და ისტორიული პარალელების მოძიებას ბატონი თორნიკეს მსგავსად საუკუნის წინანდელ წიგნებში მუშაობა არ ჭირდება და ეს ჩვენს თვალწინ არის, ჩვენი ცხოვრების ნაწილია, რაზეც უნდა ვსწავლობდეთ. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო კუთხით ამ მოვლენების შეფასებისთვის, გაშუქებისთვის. მადლობას ვეუბნები ჩვენს ტელემაყურებელს, რომ დღევანდელი საღამო ჩვენთან ერთად გაატარა. მე ფორმულას მაყურებელს, ერთგულ მაყურებელს კვირას 8 საათზე დროებაში შევხვდები. ახლა კი თვით იზოლაცია განაგრძობს ფორმულას ღამის ეთერს. ხამშვიდობის.